სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ამინ. დღეს ეკლესია აღასრულებს სენებას დიდი მღვდელმთავრის გრიგორი პალამასი თესალონიკელ მთავარეპისკოპოსის როგორც მას უწოდებენ ღვთაებრივი ხელთუქმნელი სწავლების მამას. რადგანაც მან დაიცვა ეკლესიის ეს მოძღვრება კათოლიკე ბერ ვარლაამთან პოლემიკაში, რომელმაც იმდროინდელი მთელი მართლმადიდებლური სამყარო მოიცვა. და შეიძლება ითქვას, რომ ამ შემთხვევაში ამ პოლემიკის ჟამს და შემდეგაც წმინდა მღვდელმთავარ გრიგორი პალამას ჰქონდა არაერთი განსაცდელი და ჭირი არა მხოლოდ ვარლაამის მიმდევრებისაგან, არამედ ფსევდო მართლმადიდებელი იერარქებისა და მათი მიმდევრებისგანაც, სანამ შემდეგში არ იზეიმა საბოლოოდ სიმართლემ და ჭეშმარიტებამ. დღეს ვარლაამის სახელი და მისი მიმდევრების ცნობილია როგორც ერეტიკოსების, ცდომილებაში მყოფი ადამიანების და სამწუხაროდ ჯოჯოხეთში მყოფი ადამიანების, ხოლო გრიგორი პალამა კი არის სიქადული, როგორც ტროპარში წერია მის სადიდებელ სავედრებელ ტროპარში თესალონიკისა, არამედ სიქადული სრულიად მართლმადიდებლური სამყაროსი. და ამასთან დაკავშირებით, რომ დღეს ესეთი დიდი მამის სენება კათოლიკეთა მამხილებელის, თქვენ ამასწინად გიამბეთ შემთხვევა, რომელიც მოხდა კონსტანტინოპოლში, კერძოდ საპატრიარქო საკათედრო ტაძარში, როდესაც აღესრულებოდა წირვა და რომელსაც აღასრულებდა მსოფლიო პატრიარქი ბართლომეოსი, მოხდა ღალატი იესო ქრისტესი. სხვანაირად ამ შემთხვევას ვერ უწოდებ, რადგანაც ამ წირვაზე იდგა ერეტიკოსი, მწვალებელი რომაელი პაპი და არა მარტო იდგა, მონაწილეობდა მსახურებაში ლოცვით, რადგანაც მას მისცეს უფლება, რომ ეთქვა საღმრთო ლოცვა, საუფლო ლოცვა მამაო ჩვენო და შემდეგ ასევე მისცეს სივრცე დაუთმეს ტაძრის სივრცე, რათა წარმოეთქვა ქადაგება. თქვენ ამის შესახებ მე გიამბეთ და სოციალური ქსელებიდანაც ალბათ ბევრმა თქვენთაგანმა იცოდა ამ ფაქტის შესახებ. ჩვენ ვფიქრობდით, რომ აუცილებელი იყო რეაგირება ამ ფაქტთან დაკავშირებით, აუცილებელი იყო მხილება მსოფლიო პატრიარქის ასეთი ღალატის გამო. არაერთმა მღვდელმთავარმა, სასულიერო პირმა, ერის ადამიანმა დაწერა წერილი და გამოაქვეყნა ამ ფაქტთან დაკავშირებით და დაიცვა მართლმადიდებლური პოზიცია. მაგრამ მეტად მნიშვნელოვანი იყო ათონელი მამების პოზიცია, რადგანაც თქვენ იცით, რომ ათონის წმინდა მთა არის ყოველთვის დამცველი მართლმადიდებლური სარწმუნოებისა და მამხილებელი ყოველივე სიცრუისა. ასე მოხდა ამჯერადაც და მეტად სასიხარულოა, რომ ათონელმა მამებმა დაწერეს წერილი, რომელიც მე მინდა თქვენ წაგიკითხოთ. ეს წერილი მიეწერა მსოფლიო პატრიარქს.
მის ღვთაებრივ უწმინდესობას, მსოფლიო პატრიარქს, უფალ ბართლომეს, ყოვლად პატივცემულ ჩვენს მამასა და ბატონს ფანარში. ფანარი ეს არის ადგილმდებარეობა კონსტანტინოპოლში. უწმინდესო მამაო და მეუფეო, ჩვენ ღმრთის მიმართ დიდი თაყვანისცემით მივესალმებით თქვენს ღვთაებრივ უწმინდესობას, გამოვხატავთ ჩვენს მამაშვილურ პატივისცემას და აღვავლენ ჩვენს მდაბა ლოცვას, რათა ღმერთმა მოიღოს წყალობა ახალი წლიური ციკლის დაწყების წინ, დღითა და ღამით ვიხსენიებთ თქვენს ღვთისმოსავ სახელს ღმრთის მიმართ ჩვენს მდაბა ლოცვებში. ღირსნი შევიქმენით რა ვიცხოვროთ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ბაღში, ასე უწოდებენ სხვანაირად ათონის წმინდა მთას. აღვასრულებთ წმინდა საღვთისმსახურებო წესგანგებულებას, თუ ვკითხულობთ ღმერთშემოსილი მამების ქმნილებებს, ჩვენ განსაკუთრებით პატივს მივაგებთ მღვდელმოწამე პროტოს კოსმას და ძმათა მისთა, რადგან სარწმუნოების აღფსარებლობითა და თავიანთი სისხლით მათ დაიცვეს ეკლესიის უმწიფლელობა, წვალებლობათა ცდომილებისაგან და არ ისურვეს ლათინო მბრძნობელებთან ერთად ზიარება ბარძიმში და მათი თანამოაზრეობა. კოსმა პროტოსი, ანუ იმდროინდელი წინამძღვარი ათონის წმინდა მთის კინოტის მეფე მიქაელმა, პალეოლოგმა, პატრიარქმა ვეკამ, ფსევდომართლმადიდებელმა, კათოლიკეებთან ერთად ჩამოარჩვეს წმინდა კინოტის წინ, შენობის წინ, იმიტომ, რომ მან ბოლომდე დაიცვა მართლმადიდებლობა და არ გახდა თანაზიარი ლათინთა ერესისა. ამასთან ღირს ნიკოდიმოს მთაწმინდელთან ერთად ვევედრებით წმინდა მარკოს ეფესელს ევგენიკოს, იმიტომ რომ მან ამხილა სიახლეები ლათინ დამახინჯებელთა, რომლებიც შეურაცხყოფენ ღმრთაებრივ რწმენას. ასევე ჩვენ ვკითხულობთ ღირს ილუანეს მგზნებარე სიტყვებს, რამდენად ნეტარნი ვართ ჩვენ მართლმადიდებელი ქრისტიანები, რადგან ჩვენ ღმერთმა მოგმადლა ცხონება წმინდა სულით, გრწმენეს მხოლოდ მართლმადიდებელი ეკლესიისა, იმიტომ რომ მასში მკვიდრობს მაცხოვნებელი მადლი, რომელიც მოიპოვება მორჩილებით ქრისტეში. ვიკვებებით რა ამ სულიერი ტრადიციითა და ვიმეცნებთ რა ძველი და თანამედროვე მამების ბრძოლას ჩვენი წმინდა ეკლესიის სიახლეებისაგან დაცვის საქმეში, ჩვენ გვიჭირს გავიგოთ ის, რაც მოხდა წმინდა ანდრია პირველწოდებულის დღესასწაულის დღეს. წმინდა საკურთხევლიდან თქვენი მსვლელობა იმისათვის, რომ ლიტურგიკული ამბორის ყოფა მიგეგოთ ანაფორით შემოსილი რომის პაპისათვის, რომელმაც შემდგომ ხმამაღლა წაიკითხა საღმრთო ლოცვა მამაო ჩვენი. ჩვენ, რომლებიც ვიღწვით მამებისა და ძმების წმინდა სახელმწიფოში უკიდურესად შეწუხებულნი ვართ, ჩვენ გამოვთქვამთ ჩვენს მუდმივ გულის ტკივილს, რადგან ის, რაც ზემოთ ვთქვით, ჭრილობას აყენებს მართლმადიდებლურ დოგმატურ და ლიტურგიკულ გრძნობას და მთელი მსოფლიოს მართლმადიდებელთა სინდისში დაბნეულობას იწვევს. ეს მოვლენები კიდევ ერთხელ გვაგრძნობინებს იმას, რომ ამაში არავითარი სარგებელი არ არის, არამედ მხოლოდ სტუნებას იწვევს, რომელიც არის შედეგი იმ უძრაობისა, რომელშიც შთავარდა მრავალი ათწლეულის განმავლობაში მიმდინარე საღვთისმეტყველო დიალოგი, შექმნას ჭეშმარიტებასა და რწმენაში რაღაც მოჩვენებითი ერთობა, წარმოაჩინოს იგი როგორც მიუღწეველი რეალობა, რადგან სინამდვილეში მრავალი რომო კათოლიკი, რომელიც იმედგაცრუებულია, სეკულარიზებული, პაპიზმის ერეტიკული სწავლებებით გამსჭვალული დასავლეთის ეკლესიით, გამოსავალს
მართლმადიდებლობაში ეძებს. როგორც წმინდა კინოტი, თქვენო უწმინდესობა, ჩვენს მამაშვილურ მოვალეობად ჩავთვალეთ გვეცნობებინა თქვენთვის ჩვენი ბრძოლის შესახებ. ვგრძნობთ რა ძლიერ მისწრაფებას იმისაკენ, რომ მთელი მართლმადიდებლობისა და მთაწმინდის ორგანიზმის საეკლესიო ერთობა ურყევი იყოს. რადგან ჩვენ არ დავმალავთ იმას, რომ ჩვენ განსაკუთრებით გვაწუხებს და გვაშფოთებს შესაძლებლობა იმისა, რომ ამ ადგილას შეიძლება განმეორდეს 50 წლიანი წარსულის დრამატული მოვლენები. რადგან ამან მიგვიყვანა მტკივნეულ შედეგებამდე, რის შესახებაც ჩვენ გაცნობეთ წინა წერილით. საუბარია პატრიარქ ათინაგორას მიერ ლათინებისათვის ანათემის მოხსნასთან დაკავშირებით ათონის მთის მონასტრების მხრიდან ათინაგორას ლოცვით მოხსენიებებში შეწყვეტა. ანუ ეს არის ყველაზე მკაცრი კანონი საშუალება, როდესაც წყვიტავ მღვდელმთავრის მოხსენიებას. ამითი აგრძნობინებ, რომ ის დაშორდა უკვე ეკლესიას. იმ სწავლების, მართლმადიდებლური ეკლესიის სწავლების შუქზე სწორედ 1, 2, 3 შეგონების შემდეგ, როდესაც ადამიანი არ იღებს ამას, წყვიტავ მის მოხსენიებას, რაც მოხდა ზემოხსენებულ პატრიარქ კონსტანტინოპოლის პატრიარქ ათინაგორასთან დაკავშირებით. ანუ ეს იყო გაფრთხილება, ეს სიტყვები უკვე მსოფლიო დღევანდელი პატრიარქის ბართლომეუსის მიმართ. ვიცით რა იმ ძიმე ტვირთის შესახებ, რომელიც თქვენ გაწევთ, ჩვენ წარმოგიდგენთ ამ გზავნილს ტკივილითა და შეკუმშული გულით, მამაშვილურად გთხოვთ, რადგან თქვენ აზროვნებთ მამობრივად დაე არ ჩაქრეს ჩვენი ძმების ქრისტესთვის მკვდართა სინდისი. ვითხოვთ თქვენს მამამთავრულ ლოცვას და დიდი მოწიწებით ვემთხოვით თქვენს მაკურთხეվել მარჯვენას. ანტიპროსოპ წარმომადგენლების საყოველთაო კრებაზე და წმინდა ათონის მთის 20-ვე მონასტრის წინამძღვარი. აი ასეთი არის წერილი ათონელი მამების. ღმერთმა ინებოს წმინდა მღვდელმთავრის გრიგორი პალამას ლოცვებით, რომ თითოეულმა ჩვენთაგანმა უშველოდ პირველ რიგში საკუთარ სულს, შემდეგ კი ესე ერთობით დავიცვათ ჩვენი რწმენა, მართლმადიდებლური რწმენა, რომელიც ჩვენამდე, ჩვენმა ღირსეულმა წინაპრებმა მოიტანეს და ასევე ღირსეულად შევეცადოთ, რომ გადავცეთ ჩვენს მომავალ თაობებს. ისე როგორც ამას აკეთებდა წმინდა მღვდელმთავარი გრიგორი პალამა, რომლის ცხოვრებასაც წირვის ბოლოს წაგიკითხავთ. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგურთხოთ.